ყველაზე ეროვნული პროექტი ახალციხელ მოზარდებს სპეციალურ გადაცემას მიუძღვნის. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ეტალონის წამყვანმა ახალციხეში სტუმრობისას გავრცელა. ქუჩა ტყეშელაშვილმა შეხვედრა ადგილობრივ მოზარდებთან გამართა. ამ პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა და ახალგაზრდებს ცოდნის გაღრმავებისკენ მოუწოდა. ახალციხელებმა კი ეტალონის წამყვან საკუთარი ლექსები წაუკითხეს და ფოლკლორული ნომრები შესთავაზეს. შეხვედრის დასასრულს ეტალონის წამყვანმა გადაცემაზე მომზადებული ვიდეო რგოლის ჩვენება მოაწყო. ღონისძიებას სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. მათი თქმით, სპეციალური გადაცემა, რომელიც ახალციხეს მიეძღვნა, ახალგაზრდებს დიდ სტიმულს მისცემს. რა სახით მოხდება ახალგაზრდების შერჩევა ან როდის ჩაიწერება გადაცემა, ამის შესახებ ინფორმაცია ახლო მომავალში გახდება ცნობილი. ჭირება სჭირდება აღიარება, წარმოჩენა და წახალისება. უამრავი ნიჭიერი ადამიანია და ეს ნიჭიერება საქართველოში განსაკუთრებით რეგიონებში ბუდობს. მე ვნახე, რომ ეს ნიჭიერება სამცხე-ჯავახეთში მოჭარბებულად არის, ამიტომ მიმაჩნია, რომ მათ გარდა წათამამებისა ჭირდება წარმოჩენა. შევთანხმდით ხელისუფლებასთან, ადგილობრივ მმართველობასთან და თვითმმართველობასთან ერთად, რომ მაქსიმალურად ხელს შეუწყობენ, რომ ისინი უკეთესად იქნენ წარმოჩენილი მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს გადაცემა ნამდვილად ზდის კარგ ქართველებს და ქართველ ახალგაზრდობაში დებს იმ ქართულ სულს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მისი ხედვები ამ გადაცემიდან, მოსწავლის ხედვა და მასში მონაწილე ახალგაზრდების ხედვა, მიდის სახელმწიფოებრივისთვის, ქვეყნისკენ, ჩვენი სიკეთეებისკენ და იმ ყველაფრისკენ, რასაც ქართული და ქართველობა ქვია.